საქართველოში 13 თებერვალს 6.2 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა, რომლის ეპიცენტრი სოფელი სამება გახლდათ. ბიძგები იგრძნობოდა ბათუმშიც. მიწისძვრით გამოწვეული მღელვარება განსაკუთრებით მძაფრი იყო იმ მოქალაქეებში, რომლებიც ავარიულ და საცხოვრებლად გამოუსადაგერ სახლში ცხოვრობენ. Რამდენიმე ასეთი მისამართი ბათუმში მარტივად მოიძებნება. 14 ოქტომბერს ჩვენ მოამზადეთ რეპორტაჟი ფიროსმანის პირველ ნომერსა და მაიაკოვსკის 55 ნომერში მდებარე ავარიული შენობების შესახებ. აქ მაცხოვრებელთა ემოციური მდგომარეობა მაშინაც მძიმე იყო, თუმცა მიწისძვრის შემდეგ კიდევ უფრო მეტად დამძიმდა. ვიცოდი, რომ განმეორებითი ბიძგები უნდა ყოფილიყო და ველოდებოდი ვერ ვიძინე, ვერ დავიძინე მთელი ღამე, რომ არაფერი არ მოხდეს. მეთქი ღმერთს მადლობა. Მშვიდობიანად გაიარა იმ ღამემ, თუმცა რა თქმა უნდა, მისახედი ამ შენობას, ამ კორპუსს არ ჭირდება მიწისძვრა. თავისი ცივა აქ ბათქაში და ამ ორ თებერვალს ჩამოცვივდა ცოტა ჭერიდან ბათქაში და რა თქმა უნდა შემეშინდა. არ ვიცი, დარწმუნებული არა ვარ, რა მოყვება იმ ბათქაში, შეიძლება მთელი ჭერი ჩამოინგრეს და მიუმართე გამგეობას, მოვიდნენ მერიიდან. Მითხრეს, რომ თუ გრძნობთ საშიშროებას და გეშინიათ, შეგვიძლია გაგიყვანოთ უსაფრთხოდ, ქირით გაგიყვანთო, მაგრამ მხოლოდ მე არ დავთანხმდი გასვლას, იმიტომ რომ მთლიანად კორპუსი ავარიული და როგორც ჩემი მეზობლები შევთანხმდებით მერიასთან, ერთობლივად გავალთ აქედან. საცხოვრებელი პირობები აქ არის ძალიან საშინელება. ეს იყო საერთო ტიპის საცხოვრებელი, საერთო საპირფარეშო. Საბაზანო არა აქვს ამ სახლს და ეს არის ძველი სამხედრო ყაზარმა და გამოუსადაგარი საცხოვრებლად. რავი, მხოლოდ 10 ოჯახი ვართ და არ იქნება მგონი პრობლემა, რომ დაგვაკმაყოფილონ და ნორმალურ პირობებში რომ გადავიდეთ. მისაღები იქნება, რა თქმა უნდა, პირდაპირ საბინაო ფონდიდან გამოგვიყოს მერი ამბინები და შევთანხმდეთ ამაზე. ფიროსმანის პირველი ნომრის მოპირდაპირედ ერთ დროს სამხედრო ყაზარმისთვის განკუთვნილი კიდევ ერთი შენობა დგას, რომლის მაცხოვრებელთა ვითარება ზემოთ აღნიშნულის იდენტურია. გაჩენილი ბზარები, დაცვენილი ბათქაში და შესაკეთებელი სახურავი, რომელიც მიწისძვრამ კიდევ უფრო ცუდ მდგომარეობაში ჩააყენა. შენებლობის და ამ სახლის მერე თლა დაიძირა ყველაფერი. ვერაფერს ვერ ვაკეთებთ აბსოლუტურად. სადაცაც ჩამოგვემხოვა თავზე. საარჩევნოდ მოვლენ დაპირებები, გავლიან წავლიან. არავინ არ ყურადღებას არ გვაქცევს. ახლა მიწისძვრაზე კაი გაყოლა შეგვაქანა და ჩამოცვივდა რამე თუ ნატეხები იყო თუ რაც იყო, ისა რა ქვია, დაცვივდა ყველაფერი. მე ახლა რამდენი 29 წელი აქ ვარ, სულ რაც მახსოვს აღებაში იყო. აღებაში. ახლა ეს ინვესტორები მოდიან თუ მიდიან, ჯერ თვალით ვინმე არ მინახია, მაგრამ ეს დიდი სახლი რო აშენდა აქა. Aman tlat gaapuça sakme, imitoro ჩვენც ახლა სამი ბინა აქვს დარჩენილი, ესე წასაღებია, რა თქმა უნდა. რატო უნდა ჩავრჩეთ ახლა ეს, რომ ვერც რემონტსაც ვერ ვაკეთებ. Რაღაცა კოსმეტიკა გავუკეთო, ვერა, ვერაფერს ვერ ვაკეთებ. მერიესში რო ვიყავი არქიტექტო, რო ვაჩვენე ამხელა სახლის ფონზე კომპიუტერში უყურა, აი ზუსტად ეს მინდა რომ არამოჭრათ. Და მე მეკითხება, სადღაც ეს სახლი ბათუმშიო. Თუ ახლა ბათუმი არ იცის და სადღაც ეს სახლი არ იცის, მე შვილო ახლა ნერვების მოშლის თავი არ მქონდა და ავდექი და გამოვედი. შიგნითაც ავარიულია ყველა ოთახი, დაბზარულია, დახეთქილია აბსოლუტურად, წვივა ისინი, რა ქვია, ბათქაში ყველაფერი მოდის და დაბლა, როცა აი ახლა რო შეგვაზანზა და თლა ჩამევიდა ყველაფერი, ამე თუ ნატეხები იყო გამოცვივდა ყველაფერი. მოლოდინი რა გითხრა, იცი რამდენჯერ ჩავწერე თქვენსავით, მოდიან ვიწერებით, მაგრამ კაცი შვილი არ მოდის. Ან რატო პროტესტს გამოხატავთ, ან რატო ილანძღებით, ან რატო არაფერს აბსოლუტურად. მაიაკოვსკის ქუჩის 55 ნომერში კიდევ ერთი ავარიული სახლი დგას. მიწისძვრის ღამე მობინადრეებმა ეზოში გაატარეს. მერია მისინი რამდენიმე დღით სასტუმროში გადაიყვანა. მოსახლეები ალტერნატიულ ფარჩი გადასვლას წლებია ელოდებიან, თუმცა გასახლებასთან დაკავშირებული კონკრეტული თარიღი კვლავ ბუნდოვანია. შიშისგან აბდეკი და სანამ ჩევიცვით, სანამ კიდევ აი არ დაინგრა, სანამ დროი კი გევიდა, მაგრამ მაინც შიშისგან ჩამევედი თქვენ. მთელი სახლი ქვეით ვიყავით. მთელი სახლი გამწარებულია, აი ინგრევა. უკვე მეექვსე წელია იმაშია, წითელ ზონაში, მაგრამ კაციშვილი ყურადღებას არ გვაქცევს. მაგი ბევრამე გპირდებიან, მაგრამ მე კაციშვილი რამეს არ აკეთებს. ეგერ ზეით ვაფშე გახსნილია. ვაფშე, უკვე მაგა ჩვენ არ ხედავდი და ახლა უყურე, ვაფშე თითიკი არა, ხელი შედის მგონია, ახლა შორიდან ჩანა. ასე 11-ის ნახევარი იყო მოხდა მიწისძვრა. 4 შვილი მყავს,
ძალიან ემოციებში ჩავარდა ბავშვები. Ჩამოვედით ნელა-ნელა ძირში, ასე იგი ძალიან მასში იყო, მანდრაში იყო, ხალხი ჩამოსული იყო ყველა. თქვენ თვითონ ამჩნევთ რომ ძალიან ზარები აქვს ახს. Tan avariuli sahliye da upro şegveşin de da zan da zabuli vigavet. Samkara ulis taskuna gaksu atkma onda. Sevgi am sahş arit xovreba avariuli sahliye. Es eksi şvidit eli arit es sambavi zan da xetkiliye es sahli da arit xovreba şişiş kesh xovreba pakti ulat. Teksmeti teberlus gamet isini kide vertel şeikribne sahli sezoshi. Tüm zamaldini amcirdet gavut surdat. Darçenilik itxobeki ise pasuk gavut semeliye. Dres uyu bize mertem konuda şehvedra da dağıp şehvedir ne rom. Gada uykandın. Kirit, magram samtu kahve dres uvarı gvit dres. Uvarı. Motivasyon iyi koru anu yuri dula tuğra nede tuğra gava martlep tuğra. Mitoro çeyin o anu gama grebi stan karom eli gama uk evi tuğda anu gada eriç kay. İnvestor so. Da investor ma arşia sula piro bebi o. Anu akidan gama dinare o çeyin ara guaksu. Upleba oro çeyin gagi kuan otora. Magram ayxa. Bedi sana berari halki darçenin. მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ქალაქ ბათუმის მერის ოგერძე ვრცელდება განცხადება, რომლის მიხედვითაც ირკვევა შემდეგი. შენობის ავარიულობიდან გამომდინარე 2016 წელს ქალაქის ბიუჯეტში გამოიყო თანხა მისი რეაბილიტაციისთვის, თუმცა მოქალაქეთა მიმართვის საფუძველზე გამოიძებნა ინვესტორი, რომელმაც საკუთარ თავზე აიღო ალტერნატიული საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობის ვალდებულება. მიუხედავად აღებული ვალდებულებისა, კორპუსი ჯერ კიდევ არ არის დასრულებული. შესაბამისად მოქალაქეები ვერ ახერხებენ ავარიული სახლებიდან ღირსეულ საცხოვრებელ პირობებში გადასვლას. Ana gövneler, tüm insanlık da uçuyorlar. Çünkü logor uçuyorlar, uçuyorlar. Ot hiçeli kide gazelde bu es projekti da. Mitumetes kide tanıktan arı, da kavşire buluyor. Es kolay bir de. Es uçuyorlar da uçuyorlar halkı. Sıda zulüp sarısı. Ya kah, amistak şu alı fizik ura taraus. Mara sansu karo, istarı şu. Meriis es, çünkü mesve ure biko anu. Çünkü ne ha, tanına mukalak evi bata kavtuluyan. Ra da ana neyle tanımda to, ya kastım karşı da gudgen. İşte ve iki ve im. İnvestörler mi martıba? Şu ki martıla bir arayan rahat uart kovan. Ot hiçeli sezonunda daim tavrebine. Natsulat emisar om kalk batumis meria, bolumda ikos çartoli, şetakma biz procesi, kanskada bidan irkova, rom isi ridevs paskuruz gevlobas, da investors da mokalakebs, ertmanetis perispir tovebs.